ეროვნულ თავდაცვის აკადემია დღეს წარმოდგენილია საინფორმაციო კუთხით, რომელიც ნებისმიერ სურვილს დააკმაყოფილებს შესაბამისი ინფორმაციით და მიაწვის მათ ინფორმაციას, რომელიც მომავალ ჩვენ სტუდენტებს გამოადგებათ აკადემიის ჩაბარებისათვის. სწავლა სრულიად ფინანსდება საქართველოს მთავრობის მიერ და ნებისმიერი მატერიალური საშუალებებით უზრუნველყოფილია სტუდენტის სწავლის პროცესში. ნათლად გვეძლევა შანსი დავინახოთ ამა თუ იმ უნივერსიტეტების განსხვავება და უპირატესობა. მე პირადად ვაპირებ ეროვნული თავდაცვის აკადემიის ჩაბარებას და დღეს მე ნათლად დავინახე ეროვნული თავდაცვის აკადემიის პლუსები სხვა უნივერსიტეტებთან შედარებით და პირადად ჩემთვის ეს არის გაცვლითი პროგრამები სხვადასხვა ქვეყნებში და ასევე შრომის უზრუნველყოფა და ასევე კიდევ ბევრი სხვა რამ. გავეცანი ეროვნული თავდაცვის აკადემიასთან დაკავშირებით ინფორმაციას, მომავალწოდეს სრული ინფორმაცია, როგორ ხდება ჩაბარება მათთან და რითი განსხვავდება იგი მაგალითად სხვა უნივერსიტეტებისგან. როგორც იყო ხდება მაგალითად სახელმწიფოსგან მათი მთლიანად დაფინანსება, არის ჩვეულებრივი სხვადასხვა ფაკულტეტები, მაგრამ ნარევი არის ასევე სამხედრო მხრივ და იძლევა საშუალებას, როგორც მიიღო სამხედრო ცოდნა და კარიერა შესაბამისად გაიღმო ამ სფეროში, ასევე თუნ შემდეგ გააგრძელო უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ სამოქალაქო სექტორში მუშაობა. არის ფიზიკური სხვადასხვა დატვირთები, კარგი პირობები.